პერიოდულად ჩამოდივარ ხოლმე თბილისიდან, ქარელში არ ვცხოვრობ და მომაქვს ხოლმე ნუ სათამაშოები, ასაცმელები. ზოგი წერს Facebook-ზე, რომ აი აქვს მაგათად ასაცმელი, გასაჩუქებელი, ზოგი სავადმი აქვს, ზოგი მე მაწვდის და ნუ მერე მე ვარიკებ უკვე გაჭრობულ ოჯახებთან. ნათია იაკობაშვილი პროფესიით ბავშთა ექთანია. ამის პარალელურად ის ქველმოქმედებას ეწევა. ბავშვების დიდი სიყვარულით და გაჭირვებული ოჯახების დახმარების სურვილით ქარელში მაღაზია გახსნა, სადაც მათ სათამაშოებს, ტანსაცმელს, პროდუქტებს და საჭირო ნივთებს სრულიად უსასყიდლოდ ურიგებს. აბა გამოუშვის პატარაც ეს იდეა, რომ დამეპატა, მოკლედ დავპოსტე ქარელის ჯგუფში. და ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა ან პოსტს და მეორე დღესვე დაიწყეს ან მოსვლა და ძალიან გახარებული ვიყავი. არიან მოხუცები, ვისაც მართლა არ აქვს საშუალება პურის ყიდვის და მე აქვს ჩვენი მაღაზიიდან 2-3 პური. არის მრავალშვილიანი ოჯახები, ვისაც არც მაკარონის ყიდვის საშუალება არ აქვს, არც შაქრის, წვენის და ნუ ვცდილობთ რომ ყველანაირად დავეხმაროთ და ისე დავეხმაროთ რომ ყველას ეყოს. ზოგს ბებიის განვიგე ვის უჭირს. ჩემი მოლარე იცნობს ძალიან ბევრ გაჭირვებულ ოჯახს და ნუ ამის მიხედვით და თან პოსტსაც სადაც წერთ რომ გაჭირვებულები არიან, იქაც მიწერენ რომ აი ამ და ამ ადგილას ცხოვრობს ეს ოჯახი, რა ჭირდება, ანუ თანხა ესე ჭირდება, სამედიცინო რამე კვლევა ჭირდება, პური ჭირდება, ნუ ბავშვის ტანსაცმელი, ზოგს ტანსაცმელი არ აქვს. ნუ ამის მიხედვით ვარჩევთ. ყოველთვის როცა ნათიას ელოდებიან ამ პატარა მაღაზიასთან, საჩუქრების მოლოდინში უამრავი ბავშვი ჟრიამულით იყრის თავს. იციან რომ დღეს აუცილებლად დასაჩუქრდებიან და თითოეული მათგანი თბილი ტანსაცმით და ტკბილეულით გახარებული დაბრუნდება სახლში. მე იმიტომ რომ ჩამოვედი რომ სათამაშოები დამირიგეს, კონფეტები და ძალიან ვარ გახარებული. ლამარაბებო. ბატონო. როგორ ხარ? ბავშვების შემდეგ ჯერი მოხუცებზე დგება. ლამარა ბაიდაურს ასაკის გამო გადაადგილება უჭირს. ამიტომ ნათიას პროდუქტები მასთან სახლში მიაქვს. ლამარაბებოსთვის ნათიას გამოჩენა იმედთან ასოცირდება და დღესაც, როგორც ყოველთვის, მას სიხარულით ეგებება. 92 და მარტო ხელა ქალი ვარ. შული, ქმაშული არ ამყავს, არა მარტო კიდე ვცხოვრობ. ნათია ყოველთვის ესე მეხმარება, ყოველდღე პურს მაგის მაღაზიიდან პროდუქტიც რომ გქონდეს, პურს არ მახდეინებს. დიდი მადლობა რომ ჩემი გაჭირება და ჩემი უბედება გულთან მიიტანა და მეხმარება შულო. ემოციური დღის დასასრულს ნათია თბილისში უნდა დაბრუნდეს და შემდეგ ჩამოსვლამდე ბავშვებისთვის ისევ შეაგროვოს ნივთები. მანამდე კი მოუწოდებს ყველას, ვისაც ქველმოქმედების სურვილი აქვს, მასთან ერთად გაერთიანდეს. გარდა ქარელისა, უკვე თბილისშიც დაიწყო გაჭირვებული ოჯახების ძიება და მისი სურვილია, რაც შეიძლება მეტი ბავშვი, მოხუცი და ოჯახი იყოს ბედნიერი და გახარებული.